ერთხელ შევარნაძემ თქვა აქ პროვოკაციებს რო აწყობდა და ეს ტელევიზიის ამბავი ერთ თუ გაგიგიათ მაშინ ტელევიზიაში შეიტყვეს ხალხი და დახოცეს კიდეც ბევრი ქართველი ხო და მაშინ ესე სავარძელში იჯდა და ესე ტრიალებდა ძალიან სიამოვნებდა მაგას უყვარდა რომ დაიხრებოდა ქართული სისხლე ეს იყო მისთვის ძალიან დიდი ბედნიერება ვიზე ამბობთ შევარნაძეზე ხო და ესე თქვა რომ დღეს წელში გადავტეხეო ესო ეს ეროვნული მოძრაობაო და ისე საერთოდ ძალიან რო მაღლა უნდა აწიო მოწინააღმდეგეო და რაც უფრო მაღლა აწევო ხელს რო გაუშვებო მით უფრო წარეო დაცემის სიმწარე გესმით თქვი და ეს როდის თქვა? ეს თქვა შევარნაძემ აი ტელევიზიის ეგრეთ წოდებული რაღაცა ხელოვნურად მოწყობილი ამბოხის გამო თითქოს ბატონი ზვიადი აქვს ისიც როგორი პერიოდი აი ბატონი ზვიადი მე უკვე ზუგდიდში რო ჩამოვიდა და რა სამეგრელოში რა დასავლეთ საქართველოში და იმ პერიოდის პროცესები აწყობდა ათასნაირ ხრიკებს რა და იტყუებდა ხალხს იმ ტელევიზიაში იქ იყო სროლები რა ვიცი ალბათ თქვენ არ იცით ეს ამბები ხო და აი მეც იცით აი მითქვამს ხოლმე რომ აი ეპოქამ ჯერ ამწია მაღლა გესმით თქვენ და მე რა ვიცი გავიშვეს ხელი ესე ძალიან წირე წარე იყო მაგრამ მე თათებზე დავდექი მე არ დავეცი მე არ მქონდა იმის უფლება რომ მე ფარხმალი იმ მომენტში დამეყარა. ხა ფარხმალი დაყრას ხო ხვდებით რას გულისხმობ ამაში? არა, თქვენი მხრიდან საინტერესოა რა შეიძლება ყოფილიყო. ხვდებით, აბა. არა, მე ზოგადად შეიძლება მესმოდეს ფარხმლის დაყრას ის რომ არა, თქვენთვის რა იქნებოდა იმ დროს? ვერბოვკა. დაჯავშნა. ეს იქნებოდა ყველაზე დიდი ტრაგედია. აი ეს იქნები აქ არიდებოდა. მე მკვდარი ვიქნებოდი. ისე თვითონ მე ვერ გადავიტანე. ბევრი დავებოკეს. ძალიან. იმიტომ რომ იცით აი წარმოვიდგინეთ პურის რიგში დგას ვიღას და იქ მოდის ზარე გესმის რომ აქ პურის რიგში ქალები დგანანო და ზვიად გამსახურდიაზე ლაპარაკობენ ზვიადისტები არიანო და ის გამოგზავნეთო იქ აქვია და გავარდნილიყვნენ გესმით და უნდა ის ქალები მოეყვანთ. აი ესეთ ხალხს ქუჩებში მაღაზიებში იჭერდნენ ხალხს. ღამის პერანგებით მოყავდათ ქალები. ეს იყო საშინელება და ახლობით დაახლოებით 12-13 ათასი ადამიანი რამდენიმე დღეში აიყვანეს საქართველოს მასშტაბით.